როგორ ახარ? გადასარევად დაპოვა კარგად თანი. კარიერა. ეხლა ამოვედით აი ბოდორნაზე ვარ და იმყიდირებავ რა. კარგად არის ყველაფერი, აი მოულილია რა ეგ. ისეთი მოულილია რა. და საფიე. და я не знаю кто но опередили а я на бодорна ეს არასწორად ამოვედი ეს ყოფა იმ მომენტში რომ არავინ არ არის ამ მომავალი არავინ არ არის მე გავიდი მაგრამ